ჩვენ ახლა ხელნაწერთა ეროვნულ centrში საფრანგეთში მოღვაწე ქართველი ემიგრანტების ნინო და კალისტრატე სალიების მემორიალურ კაბინეტში ვიმყოფებით. ყველაფერი, რასაც ამ კაბინეტში შეხვდებით, ოჯახის პირადი ბიბლიოთეკის ნაწილია. ბიბლიოთეკა უმნიშვნელოვანეს 4500 ერთეულ წიგნსა და პერიოდულ გამოცემას მოიცავს. მეცნიერ-მკვლევარები განსაკუთრებულად სწორედ აქ დაცული გამოცემებით არიან დაინტერესებულნი. უნიკალური ბიბლიოთეკა პატრისტიკულ ლიტერატურას, პატროლოგია გრეკას 162 ტომსა და პატროლოგია ლატინას 220 ტომს, აგეოგრაფიულ ლიტერატურას ლათინურ ენაზე აქტა სანქტორიუმის ტომებს, ქრისტიანული წყაროების 300-მდე ტომს, მიხეილ წერეთლის მიერ გერმანულად თარგმნილ ვეფხისტყაოსანს, კორპუს სკრიპტორიუმის სერიის წიგნებს, საფრანგეთში გამოცემულ ჟურნალ ბედი ქართლისას და სხვა მნიშვნელოვან გამოცემებს მოიცავს. წიგნები არის ლათინურ, ბერძნულ, ევროპის ყველა ენაზე დაბეჭდილი. აგრეთვე არის გამოცემული ქართველი ტექსტები, პატროლოგია ორიენტალში დაბეჭდილი. სერიული გამოცემებით არის მდიდარი ბიბლიოთეკა. პერიოდული გამოცემები არის მნიშვნელოვანი, ეს არის მუზეუმი ანალექტა ბოლანდიანა, ბედი ქართლის ასრული კომპლექტები, ასევე მნიშვნელოვანი წიგნები პატროლოგია გრეკას 160 ტომი, პატროლოგია ლატინას ტომები. ნინო და კალისტრატე სალიების ოჯახის სიცოცხლის ბოლომდე საფრანგეთში ემიგრაციაში ცხოვრობდა. სამშობლოსგან მოწყვეტილები ყოველ დღეს მაინც საქართველოს უცხვნიდნენ. მათი სამეცნიერო და ისტორიული შრომები და კვლევები მხოლოდ ჩვენს ქვეყანას, მის ისტორიას, ენასა და ლიტერატურას უკავშირდება. ნინო და კალისტრატე სალიებმა საფრანგეთში დააარსეს ჟურნალი ბედი ქართლისა, რომელიც იყო უმნიშვნელოვანესი პერიოდული გამოცემა და რომლის ფურცლებზეც იბეჭდებოდა სხვადასხვა პიროვნებების წერილები და კვლევები საქართველოს ისტორიისა და ენის საკითხებზე. მათი მოღვაწეობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა მას შემდეგ, როდესაც დააარსეს ქართული ჟურნალი ბედი ქართლისა, რომელიც ქართულენოვანი იყო 1957 წლიდან უკვე ფრანგულ ენაზე გამოდიოდა. 1992 წლის ბედი ქართლისას ნომერი ქალბატონს ნინოს გამოსათხოვრად იხსნება. ჩემი ცხოვრების მიწურულს მივუახლოვდი რა აღსასრულს. მინდა გამოსათხოვარი ვუთხრა ჩემ მშობლიურ მხარეს კახეთს, რომლის კვლავ ხილვის ბედნიერება ბავშვობის შემდეგ არ მქონია და რომლის სიყვარულსა და ტრფობას მარადიულად ვატარებ ჩემ გულში. და აქვე იშველიებს პოეტ იოსებ ნონეშვილის ლექსს „აი კახეთი“. ნინო და კალისტრატე სალიების მემორიალურ კაბინეტში ბიბლიოთეკასთან ერთად ოჯახის პირადი ნივთებიცაა დაცული. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს აღნიშნული უნიკალური მასალები უკვე ხანში შესულმა ნინო სალიამ 1976 წელს პირადად გადასცა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ცენტრმა ამ ბიბლიოთეკის ციფრულ ვერსიაზე მუშაობა უკვე დაასრულა. კაბინეტი და მასში დაცული მასალები ახლახანს დახარისხდა და ახალი ფორმატით დაალაგდა. ამიერიდან როგორც აქ დაცული მასალები ისე მისი ციფრული ვერსიაც მეცნიერ-მკვლევარებისთვის და დაინტერესებული პირებისთვის ხელმისაწვდომია.